მცირე დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი ვანში ოპოზიციის მიერ შეთანხმებული მერობის და მაჟორიტარობის კანდიდატების წარდგენისას. ღონისძიების მიმდინარეობის დროს მიმდებარე ტერიტორიაზე ავტომანქანა გამოჩნდა, საიდანაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერების, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მისამართით შეურაცხყოფელი სიტყვები ისმოდა. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის, ხატია დეკანოიძის ინფორმაციით, პროვოკატორი კრიმინალური ავტორიტეტია, რომელიც ქართულ ოცნებასთანაა აფილირებული. ვანის მერობის და მაჟორიტარობის კანდიდატები ოპოზიციამ დღეს წარადგინა. ვანის მერის პოსტზე გასამარჯვებლად არჩევნებში ბადრი ბებურიშვილი იბრძოლებს. მისი თქმით, დღეს ვანში მთავარი პრობლემა ეკონომიკური სიდუხჭირე და სოციალური პროგრამების ნაკლებობაა. გამარჯვების შემთხვევაში ბებურიშვილი ამომრჩეველს ამ პრობლემების მოგვარებას პირდება. ოპოზიციის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს წარმოადგენთ ვანში. ეს არის გამორჩეული ახალგაზრდა ადამიანი ბადრი მებურიშვილი, ასევე წარმოადგენთ მაჟორიტარობის კანდიდატებს, რომლებიც არიან შეთანხმებული ოპოზიციის მხრიდან და დღეს, ასე ვთქვათ, არამხოლოდ ვანში, არამედ გრძელდება ჩვენი იმერეთის, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანია და 2 ოქტომბრის არჩევნებზე რეფერენდუმზე უნდა მოუწოდოს ჩვენს მოქალაქეებს, რომ გამოვიდნენ. რაიონებში ძირითადად ერთი და იგივე პრობლემაა, ეკონომიკური პრობლემები, რა თქმა უნდა, ხალხი ძალიან სიღარიბეში ცხოვრობს. მათ შორის პრობლემები არის სოციალური პროგრამების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ქართული ოცნება იყენებს ამას თავისი პარტიული ინტერესებისთვის და უხსნის სოციალურ დახმარებას ისეთ ადამიანებს, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობისა და ოპოზიციური პარტიების მხარდამჭერები.